თბილისის საკრებულოში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის სავაჭრო სამრეწველო პალატის ინიციატივითა და გენდერული თანასწორობის საბჭოს მხარდაჭერით აფხაზეთიდან დევნილი მეწარმე ქალების ხელნაკეთი ნივთების და პროდუქციის გამოფენა გაყიდვა გაიმართა. ღონისძიების მიზანს მეწარმე ქალთა ეკონომიკური გაძლიერება, მათი საქმიანობის წარმოჩენა და წარმოებული პროდუქციის საზოგადოებაში პოპულარიზაცია წარმოადგენდა. მეწარმეებმა დამთვალიერებლებს მრავალფეროვანი პროდუქცია წარმოუდგინეს. წარმოდგენილი იყო ხელნაკეთი ნამუშევრები, სუვენირები, საბავშვო სათამაშოები, განსაკუთრებული რეცეპტით მომზადებული ტკბილეული, გამორჩეული სანელებლები, აფხაზური აჯიკა და ბიოპროდუქტებით მომზადებული ტკბილეული. გამოფენას თბილისის საკრებულოს წევრები, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლები და მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. აფხაზეთის მთავრობა ძალიან დიდ მხარდაჭერას უწევს, რა თქმა უნდა, აფხაზეთიდან ქალ მეწარმეებთან არსებობს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროგრამა, რომელიც უწევს მხარდაჭერას და დახმარებას როგორც ფინანსურს, ასევე ტექნიკურს, ადმინისტრაციულს და ასევე ძალიან ბევრი ტრეინინგი ტარდება, რამე თუ ქალთა გაძლიერება, ეკონომიკური განსაკუთრებულად გაძლიერება და განსაკუთრებულად აფხაზეთთან მიმართებაში დაკავშირებულ ქალბატონებს, რომელიც ეს ზრუნავენ ჩვენზე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქალბატონების მხარდაჭერა და დახმარება და ჩვენ კლავაც გავაგრძელებთ აი ამ მხარდაჭერას მთავრობის მხრიდან, რამე თუ ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ასევე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ამ პროცესში თბილისის საკრებულოს. აღნიშნული ღონისძიება ხელს უწყობს მათ პოპულარიზაციას, არის ერთგვარი სტიმული მათი საქმიანობისთვის. მე მინდა მადლობა გადაუხადო თბილისის საკრებულოს აღნიშნული შესაძლებლობისთვის და სულ ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართულია ჩვენი ქალი მეწარმეების ხელშეწყობაში. ჩვენ არაერთია ეს ღონისძიება, სხვა ლოკაციებზეც ჰქონდა წარსულში და მომავალშიც ვაპირებთ მაქსიმალურად ხარი დაუჭიროთ ჩვენ ქალ მეწარმეებს. თბილისის საკრებულოში აფხაზეთიდან დევნილი მეწარმე ქალების ნაწარმის გამოფენა გაიმართა. ღონისძიება თბილისის საკრებულოს გენდერული საბჭოს და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის სავაჭრო სამრეწველო პალატის ორგანიზებით გაიმართა და მისი მთავარი მიზანი არის, რომ ხელი შევუწყოთ მეწარმე ქალების გაძლიერებას, მათი პროდუქციის პოპულარიზებას საზოგადოებაში და მთავარი მიზანი ზოგადად ქალთა ეკონომიკური გაძლიერების ხელშეწყობა, რომელიც არის მთავარი პრიორიტეტი გენდერული საბჭოს საქმიანობის. ვაწარმოებ ხელნაკეთ ნივთებს, დეკორაციებს, ბუნებრივი ყვავილებით და ასევე სხვადასხვა მასალით. ასეთი ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როგორც მეწარმეებისთვის, განსაკუთრებით მეწარმე ქალებისთვის, რომ ფართო საზოგადოებას გავაცნოთ საკუთარი თავი. ჩვენ ვართ გაგრიდან, დევნილები, რაც ახლა ჩამოვედით 10 წელია, მე ფუტკრობას მოვკიდეთ ხელი და გვაქვს ეს ჩვენ მეურნეობა. აი მის ყავს ფუტკარი ლებარდეში. ხო და ამის მიხედვით დავარქით ეს ლებარდე ჩვენ ფუტკერის იმას. ასეთი გამოფენები ნამდვილად არის ძალიან კარგი ჩვენნაირი მეწარმეებისთვის და ასეთი გამოფენებმა უკვე ჩვენი პროდუქცია ექსპორტზე წარადგინა და ძალიან კმაყოფილი და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო.